უკრაინაში რუსეთის აგრესიის დაწყების დღიდან სხვადასხვა პროფესიის ადამიანები სხვადასხვანაირად ცდილობენ უკრაინისთვის მხარდაჭერის გამოხატვას. ასე მოხდა ესპანეთშიც, ქალაქ პოზობლანკოს თეატრო ელ სილოში გამართული სოლო კონცერტი ქართულმა პიანისტმა სანდრო გეგეჭკორმა უკრაინელ გმირებს მიუძღვნა ბისზე გამოსულმა მუსიკოსმა. ლიბერტანგო შეასრულა და დარბაზის აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ დაიმსახურა. ის უნდა აღინიშნოს, რომ თავად სანდრო პოზობლანკოს კონსერვატორიამ სპეციალური პრიზით დააჯილდოვა.